სწორედ ბასიანის შესასვლელთან იმყოფებით, სადაც აქ კლუბის წარმომადგენლებს, ხელმძღვანელებს აქვთ გზა გადაკეტილი, შეიძლება ითქვას, მათ აქვთ სპეციალური ბანერები, საპროტესტო ბანერებიც გაშლილი, მაგალითად ესეთი არის ერთი, ვინ იღებს პასუხისგებლობას ზარალზე, ასევე არის აქ უსაფრთხოების სივრცეს ხურავენ, სწორედ ესეთ ჩინაარსის ბანერები აქვთ აქციის მონაწილეებს და კლუბის ხელმძღვანელებს გაშლილი, ისინი არაძლევენ შრომის ინსპექცია და არც აპატრულო პოლიციას, რომ მოხდეს კლუბის დახურვა. მოგეხსენება, საკოორდინაციო საბჭომ დღემდე არ მიიღო გადაწყვეტილება, რომ კლუბები გაიხსნას და აქედან გამომდინარე მიიღეს გადაწყვეტილება კლუბების ხელმძღვანელებმა, რომ გამოაცხადონ დაუმორჩილებლობა და დღეს და ხვალ უნდა ჩატარებულიყო აქ გარკვეულ სახის ღონისძიებები, გასართობის სახის ღონისძიებები, თუმცა შემდგომში უკვე ვიხილეთ ის, რომ კლუბებთან მივიდნენ შრომის ინსპექციის წარმომადგენლები, ასევე საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები და ისინი აპირებენ, რომ დახურონ კლუბები. ჩვენ გავესაუბრებით აქ კლუბების ხელმძღვანელებს, ნაჯა ორაშვილს მაგალითად, რომელიც არის ბასიანის დამფუძნებელი და ასევე აქ იმყოფება. როგორც ნაჯა ორაშვილი აცხადებს, ის არ მისცემს შრომის ინსპექციას იმის უფლებას, რომ დალუქოს ბასიანი. ის აცხადებს დაუმორჩილებლობას და ამბობს ესეთ რამეს, რომ გამოაცხადებს დაუმორჩილებლობას და პოლიციას მოუწევს მისი დაკავება, ვინაიდან ის არ მისცემს უფლებას, რომ კლუბი ბასიანი დალუქონ. როგორც ცნობილია, მას შემდეგ რაც პანდემია დაიწყო, დაახლოებით 2 წლის განმავლობაში ღამის კლუბები არის დაკეტილი, მათ მიიღეს არაერთი დაპირება, რომ მოხდებოდა ღამის კლუბების გახსნა, თუმცა უკვე 2 წელი გავიდა და ღამის კლუბებს ამ დრომდე არ ეძლევათ იმის უფლება, რომ ფუნქციონირება განაახლონ. ჩვენ მოდი ოპერატორს თხოვ, რომ წამომყვეს, შრომის ინსპექციის წარმომადგენლები არიან აქ მოსულები და მათ გავესაუბრებით თავდაპირველად, თუ რატომ აპირებენ კლუბების დალუქვას და რა ბერკეტები აქვთ მათ და რატომ იღეს ეს გადაწყვეტილება. გამარჯობა, პირდაპირ ეთერში ვართ, რომ გვითხრათ, რის საფუძველზე მოქავთ კლუბას სამსახურს? თქვენ ხართ წარმომადგენელი და თქვენთან მესმის, მაგრამ ეს ინფორმაცია პრეს სამსახურს მიმართ თუ საპატრულო პოლიციის განისწავლეთ თქვენს? ანუ თქვენ ხართ უშუალოდ პიროვნება, რომელიც ლუქავთ კლუბს და ხომ შეგიძლია ის გაცემის? არის ობიექტი კონკრეტული პიროვნების და თუ მას ექნება, თუ ის მოგცემთ ინფორმაციას თავის ობიექტის შესახებ, მოგცეთ. ჩვენ ვერ მოგცემთ ესე ინფორმაციას. ანუ რა საპირებთ აქ და რა საკეთებთ, ამას ვერ უკვეთ. ობიექტის ეს არის კონკრეტული კომპანიის ინფორმაცია, რომელსაც ამწუთას ჩვენ ვერ გავცემთ. თანახმა ამ კლუბის ხელმძღვანელობა, რომ თქვენ გასცეთ ეს ინფორმაციას, მაშინ თვითონ განმარტებული აქვთ და გიპასუხოთ. თქვენ რისთვის ხართ აქ, ამას ვერ მეუბნები? ამასთან დაკავშირებით მე არ მაქვს უფლება, რომ ინფორმაცია გავცე. კი ბატონო. ვერ ვეთქვი კონცერტებს რატო არ ეხავარ? მარტო კლუბებს რატო ვუკავთ? და კონკრეტულ ობიექტთან დაკავშირებით 8000 ადამიანი უმუშევარი არის 2 წელი, იცი შენ ეგ? იცი ეგ, რომ 8000 ადამიანი უმუშევარი დატოვე 2 წელი და ფირცხავავას კონცერტს რო ატარებთ, ანუ ეგ არის ცი? ანუ კლუბში ომიკრონი გადადის და ფირცხავავას კონცერტზე არ გადადის ომიკრონი? თავრობის მოწყებულ ივენთებზე ვინმე რეგულაციებს აკონტროლებს კოვიდის? ყველგან დარღვევა ხდება მოწყობილ აქციებზე, ქართული ოცნების მოწყობილ აქციებზე დარღვევები არ ხდება? ნაძუცხის გახსნაზე დარღვევები არ ხდება? ვინმე აკონტროლებს იქ, ვინმე აცრილია თუ არ არის აცრილი? კლუბს რატო ებძვით, ვინმე იტყვის? გამოიქოვოთ ინფორმაცია. მიზან მიმართულად კლუბს რატო ებძვით? შენ იცი რა მხელა კულტურა შეიქმნა ბოლო 15 წლის განმავლობაში? რომ მოდიხარ და რომ ლუქაო და თუმცა შეგინ შეცვლა რომ არ შეგვიძლია? იცი რამდენი ადამიანი სწავლობს ახალ პროფესიას შიგნით? და რამდენი მუსიკოსი დაიბადა ბოლო 10 წლის განმავლობაში, იცი? არ იცი და ირაკლი ფირცხავას კონცერტი დახურე მაშინ, თუ ვინმეს ომიკრონზე გეშინია რომ გარგადაედოს. თქვენ ხედავთ, ისმენდით ერთ-ერთი ადამიანის განცხადებას და უფრო სწორედ საუბარს შრომის ინსპექციის წარმომადგენელსა და მის საუბარს, და როგორც ის ამბობს, რატომ არ აკონტროლებს შრომის ინსპექცია თავრობის მიერ მოწყობილ ღონისძიებებს, აქციებს, მაშინ როდესაც კლუბებს ლუქავენ და მათ უკრძალავენ ფუნქციონირებას? ეხა გავესაუბრებით უშუალოდ ჩვენ კლუბ ბასიანის ხელმძღვანელს და დამფუძნებელს, ნაჯა ორაშვილს. ნაჯა, მოგესალმებით. ხედავთ რა სიტუაციაც არის ბასიანის ტერიტორიაზე, სურთ კლუბის დალუქვა, რა საპირებთ თქვენ? ამ ეტაპზე პირველი
თუნდაც თავისუფლების აღკვეთა დამიჯდეს, ამ სივრცეს არ დავალუქინებ. იმიტომ რომ თუ სახელმწიფო არის ან მზრუნველი, მზრუნველი სახელმწიფო, ან მას სხვა გეგმები აქვს და სხვა მიზნები აქვს და ჩვენ ექვსი თვე ვიმუშავეთ გამოსავალზე, ცოდნაზე, გამოცდილებაზე, დაფუძნებულ სტანდარტზე, რომელსაც უნდა უზრუნველყო დახურულ სივრცეებში ვირუსის გავრცელების რისკის მინიმუმამდე დაყვანა, მათ ამაზე უარი გვითხრეს. შესაბამისად, მიზანი გამოკვეთილია, ეს არის ამ სივრცეების, ამ თავისუფალი მართლმსაჯულო სივრცეების ფიზიკური განადგურება, ჩვენი დაშინება და ზოგადად გაქრობა. რატომ, აი რა მიზანს ემსახურება ეს და ვის შეიძლება უნდოდეს თქვენი გაქრობა, თქვენი დახურვა? სახელმწიფოს მე არა ვარ მაკითხვის ადრესატი, მე არ მაქვს პასუხები, ისე როგორც არ მაქვს 2018 წელს თუ რატომ გადაწყვიტა სახელმწიფომ ინფორმებით ამ სივრცეების დარბევა. ახაც არ ვიცი, იმიტომ პირადად მე 400 გვერდიანი სახელმძღვანელო დოკუმენტი მაქვს გაკეთებული, ორი კვლევა გვაქვს შემუშავებული, ზუსტად ამ კვლევებზე შემუშავებით ახალი კარის პოლიტიკა და ზრუნვაზე დაფუძნებული სახელმძღვანელო დოკუმენტი შექმნა, რომელსაც პირველებმა დახურა ჩვენ ამ სივრცეების გარდა. ძალიან კარგად გვესმის ეპიდემიოლოგიური სიტუაციის სიმწვავე, მისი ტრაგიკული შედეგები, მაგრამ პირველებმა დახურეთ ამ მოტივით. 22 თვე ველოდებოდით, ვეძებდით გამოსავალს და ვიპოვეთ ეს გამოსავალი. შესაბამისად, ამ უწყებებს უნდა ჩვენთან ერთად დათანხმებოდნენ ამ სტანდარტზე და მიიღოთ გადაწყვეტილება. მადლობა, აი ნაჯაიფო, უნდა პირეთერში შეგვიძლია აჩვენოთ და თუ შეგიძლიათ თქვენს რომ წამოყვეთ, აი პოლიციელებმა აი ესეთი კორდონი აღმართეს, ესე ცოცხალ რკინის ჯებირები აღმართეს იმისათვის, რომ ჩვენ ვიცით რომ აქ აპირებენ ადამიანები მოსვლას და თქვენს გვერდში დგომას, რომ არ მოხდეს კლუბების დალუქვა. ერთგვარ იზოლაციაში მოგვაქციეს ახლა ჩვენც და თქვენც. არ ვიცი ეს რას ნიშნავს, ეს რო ვიცოდეთ ამათ უნდა ვკითხოთ მე. აი თქვენ ხედავთ ახლა 2 წელია მართ, არ ვიცი რა ამათ რა უნდა ველაპარაკო. მართ ამათ ბევრი ველაპარაკეთ 6 თვის განმავლობაში. შედეგი არის აი ეს შანტაჟი, დაშინება, განადგურება. მადლობა თქვენ პირდაპირ ეთერში ისმედით კლუბ ბასიანის დამფუძნებლის განცხადებას. ახლა სამართალდამცველმა ესეთი რკინის ჯებირები აღმართეს და ერთგვარ იზოლაციაში მოგვაქციეს ჩვენ ჟურნალისტები და ასევე ის ადამიანები, რომლებიც არიან კლუბ ბასიანთან შეკრებილები და არაძლევენ შრომის ინსპექციას, რომ მოხდეს კლუბ ბასიანის დალუქვა. ასევე ჩვენ ვიცით და გვაქვს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ აქ კიდევ მოვლენ სხვა ადამიანები, რომლებიც შეუერთდებიან აქ მყოფ ადამიანებს და ისინი გააპროტესტებენ ხელისუფლების ამგვარ ქმედებებს, როდესაც სურს ქართული ოცნების ხელისუფლებას, რომ დახუროს ღამის კლუბები და მათ 2 წლის განმავლობაში არ ეძლევათ იმის საშუალება, რომ ფუნქციონირება განაახლონ. ასევე ერთი კლუბ ბასიანის კიდევ ერთი დამფუძნებელი იმყოფება. მოგესალმებით, რომ შეაფასოთ თქვენ ის პროცესები, რაც მიმდინარეობს დღეს ამ წუთებში და საერთოდ ბოლო 2 წლის განმავლობაში. მე არ ვიცი რა შეფასება უნდა გავაკეთო. მე შემელია მოკლე რევიუ გავაკეთო იმისი, რომ ჩვენ კლუბები ვიყავით თავის დროზე პირველები, რომელიც ჩვენი ნებითვე დავიკეტეთ ყველანაირი სახელმწიფო გაცემულების და განკარგულების გარეშე. 2 წლის განმავლობაში პირადად ჩვენ არც ერთი ღონისძიება არ ჩაგვიტარები, არც დახურული, არც ღია. პარალელურად ვიმუშავეთ, რომ შეგვედგინა შესაბამისი დოკუმენტი, გაგუკეთებინა კვლევები, ჩავატარეთ სატესტო ღონისძიებები, მივიღეთ ძალიან კარგი შედეგები და ძალიან დაბალი ვირუსის გადაცემის რაციო. შემდეგ შრომის ინსპექციასთან კოორდინირების საფუძველზე მივიღეთ გადაწყვეტილება 17-ში გახსნის. თუმცა როგორც ჩანს, ვიღაცა სადღაც ეს ყველაფერი არაწყობს, არ მოწონს და ამის გრევა უნდა და შემდეგ განვითარდა ის ყველაფერი, როგორც განვითარდა. ვის შეიძლება აწყობდეს ამ სივრცის გრევა მაგალითად? მე ვერ შევალხავ. და ის გაქვს თქვენ ეჭვები, აი ვის ინტერესებში შეიძლება შევიდეს? მე ვერ შევალხავ რაღაცა პოლიტიკურ დისკურსებში და ინდივიდებს ვერ ამოვარჩევ. ამ შემთხვევაში პასუხისგებელი არის სახელმწიფო. იმიტომ რომ არანაირი ლოგიკური და რაციონალური ახსნა ამ ყველაფერს
ყველაფერს არ აქვს იმის საფუძველზე, როდესაც ქვეყანაში დანარჩენი ყველაფერი ღია და თვითონვე ატარებენ ქვეყნის ბიუჯეტის თანხებით საჯარო კონცერტებს, სადაც 10,000-ობით ადამიანი იკრიბება და ასევე აუცილებლად აღსანიშნავია, რომ ამ კონცერტებზე 15,000-ობით ლარის ოდენობის ჰონორარებს უხდიან არტისტებს, ჭალებში არტისტებს, რომლებიც აქციებზე დადიან და გაცხადებულად ებძვიან წვანე პასპორტს და აცრას და ასე შემდეგ. ეს არის სრული აბსურდი და ცირკი, ამას არანაირი ლოგიკური ახსნა არ აქვს. მადლობა, თქვენ პირდაპირ ეთერში ისმენდით კლუბ ბასიანის კიდევ ერთ დამფუძნებელს. მოკლედ ასეთია ახლა სიტუაცია კლუბ ბასიანთან. სამართალდამცველები არიან მობილიზებულები ეზოს ტერიტორიაზე, ასევე აქ არიან შრომის ინსპექციის წარმომადგენლები და ასევე არიან კლუბ ბასიანის ხელმძღვანელები და ასევე ის ადამიანები, რომლებიც გასართობად მოდიან ხოლმე კლუბ ბასიანში. ისინი ხელს უშლიან შრომის ინსპექციის წარმომადგენლებს, რომ მოხდეს კლუბის დალუქვა და როგორც აცხადებენ, ეს ადამიანები არ მისცემენ იმის უფლებას შრომის ინსპექციას, რომ კლუბი ბასიანი დაილუქოს. ანალოგიური სიტუაცია ასევე სხვა ღამის კლუბებთანაც და შრომის ინსპექციის წარმომადგენლები ცდილობენ, რომ სხვა ღამის კლუბებიც დალუქონ ბასიანის მსგავსად.